Nino Arguliani, ჩემი კოლეგა უერთდება ქრონიკის ეთერს. Nino, პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. Levan Mikheil Saakashvili სასამართლოს დარბაზში პოლიტიკურ განცხადებებს დაახლოებით 1 საათისა და 20 წუთის განმავლობაში აკეთებდა მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ბრალდებამ რამდენჯერმე სცადა გაეჩერებინა ყოფილი პრეზიდენტი, რადგან საქმის არსებით განხილვაზე გადასულიყვნენ, ეს მაინც არ მოხერხდა. Saakashvilma 10 და 20 წუთის განმავლობაში ისაუბრა როგორც აგვისტოს ომზე, ასევე მისი დაკავების ფაქტზე, მე-18 დაწესებულებაში გადაყვანაზე და ისაუბრა იმ სამართლ საქმეებზე, რომელიც მის წინააღმდეგ არის წაყენებული. Როგორც გაირკვა, მიხეილ სააკაშვილი არც ერთ საქმეში თავს დამნაშავე და არ ცნობს მეტით, არც ერთ საქმეში არ ნანობს, არც ერთ საქმეს და თავდაპირველად მოგიყვებით რას ამბობს, უშუალოდ მაგალითად სანდრო გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით ამ საქმეს პიარულად უწოდეს გირგვლიანის საქმე, ეს თქვა ყოფილმა პრეზიდენტმა, რომელსაც არ უხსენებია, რომ ამ საქმეს სწორედ გირგვლიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. რაც შეეხება Valeri Gelashvilთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ ამ საქმეში გამოძიება მესამე პირის ჩვენებას ეყრდნობა, რაც მისთვის სანდო არ არის. არც ამ საქმეში უხსენებია ის, რომ სასტიკად სცემეს ყოფილი დეპუტატი Valeri Gelashvili და სწორედ ამ საქმეზე აქვს მას ბრალი წარდგენილი. Ყველაზე ვრცლად მან ისაუბრა 7 ნოემბრის საქმესთან დაკავშირებით და ისევ ის ნარატივი, რაც 7 ნოემბერს იყო, მან თქვა, რომ იმედი მაშინ რუსულ საქმეს აკეთებდა და სწორედ ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა. 7 ნოემბერთან დაკავშირებით სააკაშვილმა მხოლოდ ის თქვა, რომ მას არ სიამოვნებს 7 ნოემბრის კადრების ნახვა, თუმცა აქვე დასძინა, რომ ესეთი დარბევები ხდება ბევრ ქვეყანაში და ამის გამო ყოფილ მაღალჩინოსნებს არც ერთ ქვეყანაში ბრალს არ უყენებენ. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო იყო მისი გზავნილები სამართლებრივ საქმეებთან დაკავშირებით და შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ. მე ვარ გასამართლებული უკვე ორ საქმეზე, რო არ გამოვეხება საქართველოსკენ. ერთი საქმე ეხება გაუგონელ რაღაცას, პრეზიდენტის მიერ შეწყალებას, ეგრეთ წოდებული გირგვლიანის საქმე, რომელიც არანაირი გირგვლიანის საქმე არ არის, ესე დაართვეს პიარისთვის. ის ოფიცრები იყვნენ დაკავებულები 2008 წლის ომის შემდეგ. მოხდა ამნისტია სამხედროების. იქიდან გავიდა 6 თვე და მოსამართლემ, 40 სხვადასხვა მოსამართლემ გამოუშვა ესენი უდოთი და აქედან ერთი ხერხმა მასამართლებს მეპიჭაკების საქმეს. გელაშვილის საქმეზე ერთადერთი ჩვენება არის კლასიკური ინგლისური ტერმინი, ალბათ ინგლისურიც არ გესიტყვი ტერმინი, მაგრამ მე დავთავრებული ვარ 4 უნივერსიტეტი დასავლეთში და მაინც ინგლისურად ვიტყვი hearsay, რაც ნიშნავს, რომ მე გავიგე, რომ იმან გაიგო, აი ამ ჩვენებით ვარ გასამართლებული. Robert, arts and sobrios coalition, summer to arts and summer to system, Ashing by Ecos, Mirabul, Robots, it's a bullet. Tab, Raga Saturio, Rosa Ganache, Gamuitans, Interpol, Gauzars, Interpol, Gataisha, 1,000 Gataka, Kulis, Ganache, Robert Samartfino, the arts, Gautier Gaffino, Samartfino, Mary Titon Belopara, Interpol, directors, Walters, Robert Coro, Quaint Procurator, Samartfino. Roadrian, Mudmion, Cadre, Shidinoims, Roman Champions, Zalian, Lucia, or Saporabeleta, May, Chemde, Sudat, we go to Pamas, Kushina Kunda, Tosi. That she had a dozen of other votes in this, that she knows. They said, Kushina Kunda, Lexo Lakshara, Lashkara, Skuleba, Zaharisa. Საქართველოს უმაღლეს თანამდებობის პირმა. ეს იყო რთული პერიოდი იმ გაგებით, რომ ჩვენ ჩავატარეთ ძალიან ტკივნეული რეფორმები. Რამდენიმე ათეული ათასი პოლიციელი მაგალითად დარჩომუშევა. ძალიან ბევრი ადამიანი ვერ გადაეწყო ახალ ვერსებს. ამიტომ ხალხს ჰქონდა ობიექტური საშუალება, ობიექტური შესაძლებლობა, რომ იყოფილიყვნენ ჩვენზე გაგრძელება. შემდეგ გაგრძელდა იქ პატარა საპროტესტო აქციები. The switch dealers, Mabuzeven, the Mobleviano, Igrava, Fatara Shetakeva, Movida, Policia, Simasta, Mercadeza, the Cholemi, Sapolicio, Adako, Visitera, Samotera, Vesa Samotosi, Rosa, Gazishiaskes, Villa de Mosatesto, Villa Sedakos. Amishende, Beverly Hokiga Movida, the Shinagas of Ukoya. Ama Senazi, Shinaga Saputamism, Yamas Supported Television, Miaran is Uxia, ისინი ახურებდნენ მოვალეობას როგორც ვატესმოდათ და როგორი გამოცდილება თქონდა ჩვენ პოლიციას რომელიც იყო მაშინ ძალიან ახალგაზრდა და ძალიან გამოუცდელი. ღმერთმა დაგუპარა და არავინ არ დაიღუპა ამ შეტაკებების დროს. Ერთი ადამიანი დაშავდა მძიმედ, რომელთან მე სახში მივედი საერთოდ და მაგრამ აი ამ ყველაფრის შემდეგ ესება ძალიან ბევრ ქვეყანაში ესე. და არავის აზრად არ მოსდის ამაზე საქმეების აღძრო. ჩვენ წარმატებებზე არ მინდა თქვა, რომ ქონდა თუ არა მე შეცდომა. საკმარისზე მეტი. ბევრი ისეთ შეცდომა, რომელსაც ძალიან წარეთ ნანა. პირველ რიგში ჩემი შეცდომა ეს სასამართლო. რა თქმა უნდა, ეს შეცდომა, რომ ჩვენ ვერ შევქმნით მაგალითად იგივე დამოკიდებელ სასამართლოს. Შეეხო ძალიან ბევრ შემთხვევაში მოლეს და ეხა მეხება მეც და ბოდიშ უკტი ყველას ვისაც შეეხო ისე როგორც ყველა სხვა შეცდომა რომელიც უნებურად თქვენ შეგეხო ბოდიშ გიხდით კიდევ ერთხელ სამართლებრივი საქმეების გარდა სააკაშვილისგან დღეს მოვისმინეთ განცხადება საქართველოში დაბრუნების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მან თქვა რომ საქართველოში ჩამოსვლა უმცროსმა შვილმა ნიკოლო სააკაშვილმა ურჩია ასევე თქვა ისიც რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მოусმინა სანდრა როელოვსის და საკუთარი დედის გიულია ალასანიას პოზიციასაც ის ჩამოვიდა საქართველოში მიუხედავად იმისა რომ როგორც თავად ამბობს უკრაინაში საკმაოდ შემდგარი პოლიტიკოსი იყო და ფინანსურადაც საკმაოდ მყარად იყო დღეს მან ისაუბრა ასევე პენტენციურ დაწესებულებიდან მე-12 დაწესებულებიდან მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანასთან დაკავშირებით და თქვა რომ მასზე განხორციელდა არაადამიანური მოპყრობა გადაყვანის პროცესში. არასდროს არ ყოფილა ასე კარგად როგორც ვიყავ უკრაინაში. სახლის ხონდა კარის მაქს მაღალი ხელფასით პატივისცემაც ხელსოფლიოში კითხულობ ლექციებს ეს ყველაფერი გვერდზე გავწიეთ უარი თქვი დროებით ყოველ შემთხვევაში და ჩამოვედი საქართველოში რადგან უკრაინაზე ვლაპარაკობ მე მინდა იმიტომ რომ უკრაინელი ტელემაყურებლები ასევე უყურებენ ამ გადაცემას მილიონობით და მე მინდა რამდენიმე სიტყვა მათ შორის როგორც უკრაინის მოქალაქეებს თქვა უკრაინას. По-перше, я хочу привітати всіх громадян України. Თქვენი საქმე არ არის რასთან დაკავშირებით ისარგე ერთი წამით თქვენი საქმე არ არის არის სასამართლოთან არ მყვირი ეგრე გამარაკო კაცო დაჯექი რა დაჯექი ჯარჯექი შენთვის ჯოვიარო სააკაშვილთან დაკავშირებით ამ ტექსტებს მოერიდო. ხო, მეგეუბნები რომ ჯობია. როდესაც ბრალდებული პირი მოდის სასამართლოს ხდომის დარბაზში, მან პოზიციას უნდა დააფიქსიროს თავის ბრალდებასთან დაკავშირებით რაც არის და ასევე მას აქვს განცხადების გაკეთების უფლება. უნდა ისაუბროს, იმიტომ რომ ჩვენ ამ წლების განმავლობაში დაუსწრებლად ვიხილავდით აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეს. თუ არა სახალხო დამცველი ლობჯანი მე დღეს ახალ ვიგებოდი. ხავატონო მინდა უკაცრავად რა. ბრალდებულმა პატივი უნდა სცეს სასამართლოს ეხლა. ვისმენთ არ ვაწყვეტინებთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს გამოვიკვლიო დრო. უნდა გამოვიკვლიოთ მტკიცებულებები. ესე უსასრულოდ ხო ვერ გავაგზავნებთ რა. გამოვიკვლიოთ. ესე სასამართლოს ვერ ყოველ წამებაზე ნახეთ ეს ჯალათი. Badalashi sasamartlo mkhon gangimardtat rom sasamartlo gadaqvets rodis dasruldes da tkven rato meqrebt gamtsams patims titon patims khoda rato aqvetinebt adamians rato provokatorbt ეხა ბატონო rato provokatorbt sasamartlo absoluturad სწორი სიტყვა provokatorbt ეხლა თქვენ absoluturad provokatorbt მტკიცებულებები გამოიკვლიო და შემდეგ გააგზავნო ბატონმა მიხეილმა გამოსვლა rato aqvetine მიკა არა ხო rato ხვიდი ხარ ნუ ხვიდი ხარ Ara. მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი სიტყვა დაასრულა სასამართლოზე გამოცხადდა შესვენება ამ წუთებში აქ სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე ადვოკატები აკეთებენ განცხადებებს ნახოთ რა სიტყვიან დამატებით ისინი როდის გაგრძელდება პროცესი ეს ჯერჯერობით უცნობია მათ შორის უცნობია დარჩება თუ არა საქმის არსებით განხილვაზე დასასწრებად პატიმარი სააკაშვილი ჩვენ ვრჩებით სასამართლოსთან და ველოდებით როგორ განვითარდება პროცესები